მოგესალმებით მეგობრებო, თქვენი მყოფებით ისე ჩვენი სარხზე 9:00-ი დღეს გვაქვს კიდევ ერთი გასვლა. მივდივართ შავის მიმართულებით. შევიკრიბე დღეს Toyota Forerunner-ებით. ყავს ძირითადად ყველაზე მეტად მესამე თაობის Toyota Forerunner-ები, ასევე არის მეხუთე თაობის Toyota Forerunner-ები და რა ვიცი, რატომღაც მეოთხე თაობები არ გვყავს. მაგრამ არა უშავს რა. იმედია შემდეგში უფრო მეტი შემადგენლობით ვიქნებით, უფრო მეტი ავტომობილები იქნებიან და ნახოთ თითოეული მანქანა რა შესაძლებლობებს შემოგთავაზებს და რა სირთულის გზა იქნება, როგორ გადავლახავთ ყველა სირთულეს, ამას ნელ-ნელა ყველა ერთად ვიხილავთ. ისე მართლა. დღესაც გოგას გარეშე ვიღებ ვიდეოს. ძალიან წყინს. სროს მიმართებით რა. მე ასეთ პირობებში ვერ ვიმუშავებ. მე ამ პირობებში შოთა. ამ პირობებში ვერ ვიმუშავებ. რა საუნ გოგა. დამიბრუნეთ ჩემი თანამე იუთუბერე, ჩემი თანამე კამერე. და ჩემი თანამემგზავრე, ჩემი შტურმანი, ჩემი შტუმარი, ესე იგი დავიძარით და ამასობაში გათენდა კიდევაც რა. 9 მანქანა მივდივართ სულ შავის მიმართულებით და არ ვიცი რა, მოკლედ. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ რთული გზა იქნება, იმიტომ რომ ამ ბოლო დღეებში ისე ჩამოთოვა მე მგონი თან ყველგან მაღალმთიანში, რომ მგონია რომ ძალიან გაგვიჭირდება სიარული ყველას. მიუხედავად იმის, რომ 35-იანი საბურავებით ვართ, მეტნაკლებად ახლა ძირითადად ყველა მანქანას სტოკი საბურავები და სიმაღლეც სტოკი აქვს რა, მაგრამ საბურავები მაინც კარგი აქვს ყველას რა, MT თუ არა, ზამთრის საბურავები მაინც აქვს ყველას რა და შევხედოთ რა როგორ იქნება, გზიდან რო გადავალთ, მაგ კადრებსაც გადავიღებთ. ავიცი, იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის. შევხედოთ. გუშინ მგონი იძახდნენ ესე რომ რაღაც მშრალი თოვლი არისო და ძალიან მსუბუქი თოვლიაო მოკლედ რა, ანუ საჭრელად მარტივი და თუ წუხელღამი არ გაყინა და თუ მძიმე მასა არ დაიდო ქვემოდან, დიდი ალბათობით გაგვიმარტივდება რა, მაგრამ ნახოთ გზა და გზა. ჩვენი ბუნება რა შემოგთავაზებს ღმერთს არ იცის, ამიტომაც ნახოთ რა როგორ იქნება. ყველაფერს ნელ-ნელა გაცნობებთ. ეგა რა, გადმოვედით თოვლიან გზაზე. აგერ ბიჭები საბურავებს უშვებენ. ჯერჯერობით კი არ არის საჭიროება საბურავების დაშვების, მაგრამ ვიცი მე მაინც მოგვიწევს ამ საბურავის დაშვება და რახან გავჩერდით. ყველამ გადავწყვეტეთ ერთხმად, რომ ყველამ ჩვენს სასურველ ატმოსფეროზე დავაყენოთ ჩვენი საბურავები. უფრო მეტად უსაფრთხოდ ვიაროთ. ეს არის მოკლედ ეს ჩვენი მანქანები, რითაც დღეს მივდივართ შავისკენ და ნახოთ, გზა ცოტა მოყინულია, თან ცოტა ფერფლავს, თოვას აპირებს ალბათ. რა როგორ იქნება, ნელ-ნელა ყველაფერს ნახავთ უკვე ვიდეოში რა. ბარო სერგი.
რამ ხელაზე გამიბერი კაცი? რამდენზე უშ? 2 და 1-ზე იყო. 2 და 1-ზე იყო? ეი. მოგიცურებდა აბა რა იქნება. ობიჯო და ხიდით მოწევა, მაგრამ დამიქნია ამას რაცია არ აქვს. ურავი არის მოდა. მენა უკან მომდევდა. ეი. ეღარ ვიგებდი გავიქცე თუ გავჩერდები. ამას კიდე ძინავს. არა დილი უკვე. შენ ახარ ზოლუშკა. თუ ხელ 1 საათი. იავა ნანუ ვარდო ნანუ იავა ნანინა. წუთი და 20 წამის მანძილზე გთხოვთ ბავშვები ეკრანებს მოაცილოთ, რადგან იხილავთ პიროვნების გაორების მქონე პიროვნების მონოლოგს. გოგა რას ფიქრობ გოგა აბა? დღევანდელ გასვლასთან დაკავშირებით. რაი შოთა რა უნდა ვთქვა? კარგია რა, კარგია. კარგია ნამდვილად რომ ეს გასვლები ხშირად უნდა ტარდებოდეს შოთა და ეს შენ გეტყვი ახლა რა, რომ ჩვენ ძალიან საშიში მონაკვეთზე მივდივართ ახლა და ხიდი და რაზდათკა ჩავურთეთ, თორე შეიძლება დავცურდეთ აქ. ძალიან საშიში მონაკვეთები იწყება რა. მე ფშავში დავდივარ ხოლმე. ამ ზამთარში ესეთ ამინშია რა. აქ წამოსვლა არ შეიძლება. ხო, მეც გეთანხმები რა, მე მგონი რომ ვერავალთ ახლა ჩვენ რაღაც დათქმულ ადგილამდე გოგლიკ. მაგრამ ნუ რა ვიცი, მთავარია ჟინი ხო იცია რა. და მთავარია მონდომება რა, კაცი რითი ფასობს ბიჭო. ეთივე მოუდრეკელი უნდა, შეუდრეკელი უნდა იყოს ადამიანი და კაცი ხო? კი შოთა, კი. რა თქმა უნდა. კაცი უნდა იყოს ცეცხლგამძლე და წყალგაუნდარი შოთა. მართალი ხო? ხო, კაი გოგლიკა, აბა კარგი დაგემშვიდობები ხა მე შენ და შემომიარე ხოლმე კაცო, ნუ დამტოვებ ხოლმე მარტოს. შემოვედით მოკლედ მეორე ხეობაში რა, რომელიც ლაშარიჭრისკენ მიდის ეს გზა. ჯერჯერობით მგონი აქ ვიღაც ნავალი აქვს გაკვალულია, წინ ფორენერი კი მიდის მესამე თაობა, მაგრამ ისიც გაკვალულზე დადის რა და ნახოთ რა იქნება აქედან თუ მოსაბრუნებელი არ გავხდით, კარგი იქნება ძა. გითხრათ საკმაოდ დიდი თოვლია, დიდდება და დიდდება. მაგრამ მივდივართ რა. ჯერ მივდივართ. ესე იგი, გავჩერდით მოკლედ. პირველ დისლოკაციის ადგილას, ამ ადგილას რამე კი, ეს ადგილი არის ისტორიული ადგილი, სადაც მოხდა ფშავლების და ხევსურების შერიგება. აქ იმათ დაიდო, აი ეხლა თოვლიადებს რა, თქვა დაიდო დიდი ნიში რა, კარლოცულობენ ეხლა, მაგრამ მე გიყო თქვა იყო იმის საწინდარი, რომ ანუ აღარ უნდა მომხდარიყოს ის ვენდეტა ხოხდა. დასწრდნენ თქვენს ხოცავდნენ, გადადიოდნენ აქედან ხევსურებს პარავდნენ საქონელს, ისინი აქეთ ცხენებს და ხომი აი ამ ადგილს ქვია დეტალურად აქაური ადგილობრივი ეს უკვე დამრიულ ციხეგო ამაში ესე იგი მოკლედ ისტორიულ ადგილას ყოფილვართ მეგობრებო და მოდი უფალი ვადიდოთ დიდება უფალს ალბათ ჩვენ დიდება უფალს სულ ხალხინოდ მოგწეს საქმე კარგი დღეები გვატარებინოს, ეს დღეს მშვიდობით ჩაგვატარებინოს. კი. აი ეს მადლი რა, მადლიც უფალმა აი ამ თებს გადმოაფარა და ამ თების კალთებს გადმოაფარა. ის მადლი შეგვეწიოს უყოლოდ ერთად. დიდება უფალს.
დაიწყო მეგობრებო გაუკვალავი თოვლი და საკმაოდ იმატა კიდევაც რა სიმაღლეში. აი მესამე თაობა ამაყად კვალავს თოვლს და მივდევთ ყველანი უკან. საკმაოდ საინტერესო გზა არის თან. აი ნახეთ როგორ ადგილებში დავდივარ. თქვენ კიდე არ ხსარიწერთ. გამოიწერე. გრეიდერი ყავს, გრეიდერი. მართლა, you are გაბებე, მართლა. რას ლაპარაკობ, ისე თამამად მიდიხარ. ალო. ცხელი ამბები ფშავის გზიდან. ეხლა რა ხდება? მესამე თაობა ფორანერზე, რომელიც წინ მიგვიძღვებოდა, გავუტეხეთ ამორტიზატორი. ესეთი ცუდი ამბავი შეგვემთხვა რა. რაღაც თქვა, ზე გადაიარა, ვერ დაინახა და გასკდა მოკლედ ეს ამორტიზატორი და გვიწევს ახლა ამანქანის დატოვება. ავალთ ზემოთ აუყვებით ისევ ჩვენი დანიშნულების ადგილისაკენ გზას და უკანა გზაზე ჩამოვიყვანთ უვნებლად ისევ ასვალზე. ასვალზე კიდევ დიდად პრობლემა უკვე მგონი აღარ იქნება რა. ეხლა მასეთი ამორტიზატორით პრუჟინის ხარჯზე ნელ-ნელა ფრთხილად მივალთ ისეთ ადგილას რომ ყველაფერი უსაფრთხოდ ჩავაატაროთ. სრული აურძაურე მეგობრებო, სრული აურძაურე. მე ჩავჯექი. სერგი ჩაჯდა. სერგი რულია თამაშე, სერგი. ინა რულია თამაშობს, რაც გიაჟი გააკეთოს. ეი რა, მე აია გამოვიარე. ეს კიდე აქ მაიმუნებს. ო, ჩვენი გვირჩევია, დავამცადოთ. გავიდეთ აბა. აი კაჩენი რა.
მოკლედ ეს იყო და ეს ჩვენი ერთდღიანი გასვლა ფშავის მიმართულებით. როგორც იქნა, ავედით დანიშნულების ადგილამდე, მოვინახულეთ ლაშარის ჯვარი, მოვილოცეთ, გაუზიარეთ ერთმანეთს ჩვენი ისტორიები, გამოცდილებები. ეს იყო პირველი გასვლა Toyota Forerunner-ების და ჩვენ კი ის გადაგვჩენია, რომ დაუბრუნდეთ ჩვენ სახლებს, თქვენ კი დარჩით ჩვენ სახლზე 900 იქით, გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაალაიქეთ ვიდეოები და ჩვენს ვეცდებით, რომ გაცილებით კარგი ვიდეოები შემოგთავაზოთ თქვენ ყველას. მადლობა ამ ვიდეოს ყურებისათვის, დროებით გემშვიდობებით ყველას.